ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა გასული წლის დეკემბერში დაწყებული სამინისტროების ოპტიმიზაციის შედეგები გაანალიზა. კვლევის თანახმად, სტრუქტურულმა ცვლილებებმა 2018 წლის 5 თვის განმავლობაში ბიუროკრატიული ხარჯების შემცირება ვერ უზრუნველყო. IDFI-ის ეკონომიკისა და სოციალური პოლიტიკის მიმართულების ხელმძღვანელის განმარტებით, სამინისტროების გაერთიანების შედეგად დასაქმებულთა რაოდენობის კლების მიუხედავად, შრომის ანაზღაურების ხარჯები არ შემცირებულა. ადმინისტრაციული ხარჯების შემცირების თვალსაზრისით შედეგები მნიშვნელოვანი არ გვაქვს, კერძოდ შრომის ანაზღაურების ხარჯები დაახლოებით იგივე ნიშნულზე დარჩა, ხოლო თქვათ საქონლის და მომსახურების მუხლით გაწეული ხარჯები დაახლოებით 15 მილიონი ლარით გაიზარდა. იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ვნახულობთ საშტატო ნუსხებს, რომელიც გარკვეულწილად შემცირდა, კითხვის ნიშნებს ბადებს თუ ამ ოპტიმიზაციის პირობებში რატომ არ შემცირდა თქვათ იგივე შრომის ანაზღაურებაზე გაწეული ხარჯები და თქვათ რატომ გაიზარდა იგივე საქონელსა და მომსახურების მუხლით გაწეული ხარჯები. საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის კოორდინატორის ლევან ალაფიშვილის განცხადებით, ბიუროკრატიის ზომა წლების განმავლობაში რჩება საქართველოს საჯარო მმართველობის ძირითად გამოწვევად. ლევან ალაფიშვილის განმარტებით, საჯარო მოხელეთა რაოდენობის მნიშვნელოვნად შემცირების მოლოდინი არც მცირე მთავრობის კონცეფციის საბოლოო დამოქმედების შედეგად უნდა გქონდეს. ბიუროკრატია არის ზრდადი, არასდროს არ იკლებს და არის ზრდადი არამხოლოდ რიცხობრივი თვალსაზრისით, არამედ მათი ფინანსური უზრუნველყოფის თვალსაზრისით. და რაც მთავარია, ყველა მთავრობა მაქსიმუმს აკეთებს იმისთვის, რომ არ გაინაწყენოს ეს დიდი კორპუსი უკვე მათი ოჯახებიანად და შესაბამისად სხვადასხვა ფორმით ცდილობს შეინარჩუნოს ეს სისტემა. სისტემა, რომელიც არის ჩვენნაირი პატარა ეკონომიკის და განვითარებადი ეკონომიკის პირობებში მთავარი დამსაქმებელი, შეიძლება ესე ითქვას, და ეს ყველაფერი ხდება ჩვენი გადასახადის გადამხდელების ხარჯზე. საქსტადის ინფორმაციით, საჯარო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა გასულ წელს 283,000-ზე მეტი იყო, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 12,000-ით მეტია.